ქალბატონო ქეთოსი, მე მინდა გითხრათ, რომ ზარია ჩვენს ეთერში. დიახ, ქალბატონო ცირა. კი, კი. დიახ, გისმენთ, თქვენ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით, გამარჯობათ. იცით რა მინდა შევეკითხო? ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. მე შეკითხვა მაქვს ესეთი, გარდა იმისა, რომ ადამიანები სულ ლაპარაკობთ, აი რატომ მოხდა წარსულში ეს, რა მოხდა წარსულში, ფაქტი გვაქვს ის, რომ ყველა არის ღირსება აყრილი, ქართველი არის უკვე. ქართველი საქართველოში არის მესამე ხარისხოვანი. ჩვენ არ გაგვაჩნია არანაირი დაცვის მექანიზმი, უფრო დიდი პრიორიტეტი აქვს დღეს ოთხფეხა ცხოველს, ვიდრე ქართველ ადამიანს საქართველოში. ალო. დიახ. მე მინახავს გულის ტოლვილები, მინახავს ტოლვილთა წაგვლეკავს. ალო. დიახ, დიახ, გისმენთ? ეთერში ვერ გავიგე ის ობიექტივი გამოვიდა, გავიდა ავტორი ეთერიდან და ვის ველაპარაკები. დიახ, ქალბატონო, ერთი წუთით, ცოტა მძიმე ვითარება შეგვერთა ჩვენ ეთერში.